წმინდა ნინოს ლოცვა უფალო მრავლითა ძალითა შენითა გესრუნეს მტერნი შენი და მრავლითა სუგრძელებითა შენითა იქმენ რასაცა იქმენ და მოიგონებენ მტერნი ესე ქვეყანასაზედა არამედ ნუგულებელს ყოფ რამე თუ ხატი შენი არს კაცი რომლისათვისა ერთი წმინდისა სამებისაგან კაც იქმენ და აცხოვნე ყოველი სოფელი და მოხედენ წყალობით ამათსა ზედა ნათესავთა და შერისხენ სულთა ამათ ურჩთა სოფლის მყრობელთა და მთავართა ბნელისათა და შთახადენ ადგილთა ბნელთა და მიჩვენე მე უფალო ღმერთო მამისა და დედისა ჩემისაო ხევალსა ამას შენსა და ნაშობსა მათსა რათა იხილონ ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა მაცხოვარება შენი და რათა ჩრდილო ყვარსა თანაიხარებდეს და ყოველმან ენამან მხოლოსა ღმერთსა თაყვანის ქცეს ქრისტეს იესოს მიერ ძისა შენისა რომელსა შვენის მადლობა და დიდების მეტყველება აწდა მარადის და უყუნითი უყუნისამდე შატბერდის კრებული ცხოვრება ღირსისა დედისა მოციქულთა სწორისა და ქართველთა განმანათლებელისა წმინდა ნინოსი